BMG ექსპო ჯორჯიას საგამოფენო სივრცემ წელს პირველად უძრავი ქონების გამოფენა გაყიდვას არეა ექსპო 2018 უმასპინძლა. ღონისძიებამ მთლიანობაში მრავალი დეველოპერული კომპანია გააერთიანა. გამოფენაზე მისულ დამთვალიერებელს კი ჰქონდა საშუალება შეერჩია უკვე დასრულებული თუ მშენებარე პროექტში ბინები და სპეციალური პირობებითა და ბასით შეეძინა ისინი. გამოფენა მიზნად უძრავი ქონების ბაზარზე საერთაშორისო სტანდარტების და პრაქტიკის დანერგვას ისახავდა. არეა ექსპოს საქმიანი დილის გადამღები ჯგუფიც ესტუმრა, რა თქმა უნდა. ნახოთ ანუკა ჯოხაძის მომზადებული სიუჟეტი. მშენებლობები, უძრავი ქონება და დეველოპერული საქმიანობა ბოლო წლებში საქართველოში განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და პოპულარული გახდა. შესაბამისად, წელს პირველად საქართველოში უძრავი ქონების გამოფენა გაყიდვა. არეა ექსპო 2018 გაიმართა. 30 მარტიდან 1 აპრილის ჩათვლით ექსპო ჯორჯიას საგამოფენო სივრცეში მისულ დამთვალიერებელს საშუალება ჰქონდა ქვეყანაში წამყვანი დეველოპერული კომპანიების საქმიანობას გაცნობოდა. არეა ექსპო 2018-ის ფარგლებში საქართველოს მოსახლეობას საშუალება აქვს, რომ ერთ სივრცეში შეხვდეს ქართველ დეველოპერებს. გაეცნოს მიმდინარე მშენებლობებს, მიმდინარე პროექტებს, შეადაროს ფასები, პროექტები, დაგეგმარებები ერთმანეთს და მიიღოს მისთვის სასურველი გადაწყვეტილება უკვე და გააკეთოს შენაძენი ადგილზევე. გარდა ამისა, თვითონ ღონისძიება დატვირთულია სხვადასხვა სემინარული ნაწილით. ეხლა ამ წუთას ცოტა იქით ჩავალთ, აუცილებლად ნახავთ. მარკეტერი წარმოადგენს თოქსების სერიას, სადაც განხილული იქნება სხვადასხვა თემები, თქვათ, როგორიც არის ჭკვიანი სახლი, როგორ მოვაწყოთ ჭკვიანი სახლი, როგორ გავაქირავოთ ბინა და ასე შემდეგ. ღონისძიებაში მონაწილეობას საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროც იღებდა, რომელმაც გამოფენაზე თავისი პროდუქტი 50 ქონება შენის სასტუმროსთვის წარმოადგინა. ადგილზევე შესაძლებელი იყო სახელმწიფოს ბალანსზე არსებული კომერციულად საინტერესო ქონების ნახვაც. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მხარდაჭერით ტარდება აღნიშნული ღონისძიება. უწყება წარმოდგენილია პროექტით 50 ქონება თქვენი სასტუმროსთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც წარმატებით მიმდინარეობს და უკვე გვაქვს ძალიან კარგი შედეგები. გარდა ამისა, ჩვენ დღეს წარმოვადგენთ ძალიან ბევრ კომერციულად საინტერესო უძრავ ქონებას, რომელიც შეთავაზებული იქნება კერძო სექტორისთვის. უძრავი ქონების გაყიდვების კუთხით 2017 წლის მაჩვენებელი წინა წლებთან შედარებით საგრძნობლადაა გაზრდილი. არეა ექსპოს სტუმრებმა გამოფენის ფარგლებში სხვადასხვა დეველოპერული კომპანიებისგან საუკეთესო პირობებით იზარგებლეს და ადგილზევე გაეცნენ მათ პროექტებს. დეველოპერმა კომპანიამ ბინადარმა გადაწყვეტილება მიიღო, რომ მონაწილეობა მიიღოს არეა ექსპო ჯორჯიას გამოფენაზე. ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს ორი პროექტი, ეს არის ორივე მიმდინარე პროექტი, ერთი არის ბინადარი ვაკეში ლისზე და ლისზე. ჩვენი კომპანია არის დეველოპერული კომპანია სიმეტრია, რომელიც არის საინვესტიციო ჯგუფის, კაპიტალ ჯგუფის წევრი. წარმოდგენილი გვაქვს სამი პროექტი, საცხოვრებელი სახლები. ეს არის პირველი ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე 9 სართულიანი საცხოვრებელი სახლი, რომელიც რეკრეაციულ ზონებთან ძალიან ახლოს არის და აქვს შესანიშნავი ხედები ქალაქზე. მეორე პროექტი არის პრემიუმ კლასის, რომელიც თბილისთან ახლოს ოქროყანაში მდებარეობს და ასევე გვაქვს ერთი პროექტი ჟვანიეს ქუჩაზე, რომელიც უკვე დასრულებულია. არქარია ჩვენ წარმოდგენილი ვართ არეა ექსპოზე 2018-ზე კონკრეტული პროდუქტით. ეს არის ვირტუალური რეალობის სათვალე, რომელსაც ინტერიერის დიზაინის დროს, შესრულების დროს აბსოლუტურ ვირტუალურ რეალობას ქმნის, ანუ ძალიან მარტივად შეუძლია ადამიანს დაათვალიეროს თავის მომავალი სახლი. გამოფენასთან ერთად სამშენებლო საკითხებთან დაკავშირებით თოქების სერიაც მოეწყო. უძრავი ქონების გამოფენაზე სტუმრებს შორის იყო მრავალი უცხოელი. მსგავსი ტიპის გამოფენები უკვე წლებია საზღვარგარეთ პოპულარულია, საქართველოში კი წელს პირველად ჩატარდა და ის აღმოჩნდა ყველაზე მასშტაბური ღონისძიება უძრავი ქონების დარგში. როგორც ორგანიზატორები იუწყებიან, არეა ექსპო ტრადიციის სახეს მიიღებს და მომავალ წლებშიც ჩატარდება.
უხსტუმრიანობით ვართ წარმოდგენილი. დღეს მასპინძლობთ ბინადარის კომერციულ დირექტორს თეო გოგობერიშვილს, ასევე ანი ლურსმანაშვილს, MBG Development-ის გაყიდვების მენეჯერს და ნინო ჯინჯულავას არეა ჯგუფის მმართველ პარტნიორს. მადლობა მათ სტუმრობისათვის. გამშვიდობის ყველას. ეხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. დათვლილი უქმეები გამოდგა თქვენთვის. დარწმუნებული ვარ. ჩვენებმა ნინო რაც ამბავი მოგვიტანეს, საკმაოდ აქტიური კიდე რბილად არის ნათქვამი. მოკლედ, კარგად ამოიქოქა ეს ამბავი თუ აი რა შეფასებას მიცე, რამდენადაც სუბიექტური არ უნდა იყოს ეს ამბავი. პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს, დიდი მადლობა თქვენ რომ საეთერო სივრცე დაგვითმეთ. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს პარტნიორ კომპანიებს, განსაკუთრებით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს, რომელიც გვერდში დაგვიდგა და მხარდაჭერობა, ასე თქვა, აიღო თავის თავზე. ამ ღონისძიების ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტია, როდესაც სტარტაპს სახელმწიფო უწყება ინიციატივაში გვერდს, ასე თქვა, უმყარებს. თითოეულ მონაწილე დეველოპერებს რო არა ისინი რეალურად ღონისძიება მოგხსენებათ ვერ შედგებოდა. ასევე მარკეტერს და key communications და არ მინდა გამორჩეს Georgia Today, რომელმაც იზრუნა მედია, ასე თქვა, გაშვებასა და პარტნიორობაზე. რაც შეეხება ღონისძიებას, ძალიან საინტერესო ტენდენციები გამოვლინდა. ჩვენ ზოგადად ძალიან კრიტიკულად ვუდგებით ხოლმე თითოეულ ნიუანსს, განსაკუთრებით იმ საკითხს, რაში ჩვენ თვითონ ვართ ჩართულები. მოლოდინი თავდაპირველად, როდესაც იდეა ქონდა, უფრო დიდი იყო, იმიტომ რომ დეველოპერების მხრიდან საკმაოდ ღია მზაობა იყო ამ ღონისძიების ფარგლებში ჩართულობის მიმართ. ალბათ მოგხსენებოდა გახსოვთ რომ ჩვენი ასე თქვათ გზავნილი მომხმარებლის მიმართ იყო 100-მდე დეველოპერი, თუმცა ამ მასშტაბის ასე თქვათ მონაწილეები ღონისძიებაზე ვერ მივიღეთ გარკვეული ობიექტური და სუბიექტური, ანუ ხელოვნურად შექმნილი ბარიერების ასე თქვათ გამოისობით. მხრიდან თავად კი, რასაკვირველია, პირველია ეგ ღონისძიებას არ ყოფილა მსგავსი ტიპის გამოცდილება ზოგადად ქვეყნის მასშტაბით, შესაბამისად თან ობიექტური მიზეზებიც დაემთხვა, მოგხსენებათ რომ ქალაქის დაგეგმარების გეგმაზე მიმდინარეობს მუშაობა და ამასთან დაკავშირებით ჩვენც განვიცადეთ გარკვეული შეფერხებები, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც დამტკიცდა ის, რომ ბაზარი აბსოლუტურად მზად არის ამ ინიციატივისთვის. მომხმარებელი ძნელნელა შეეჩვევა, ანუ სამომხმარებლო კულტურა კიდევ უფრო რა მინუსები გამოიკვეთა, ან უბრალოდ რა ნაკლოვანებები, რომელიც დახვეწაც გჭირდება, მათ შორის მომხმარებლების მხრიდან, როდესაც ისინი არჩევანს აკეთებენ, იმიტომ რომ ეს არა მხოლოდ ექსპოს ნაწილში ზოგადად ბინის შერჩევისას დეველოპერებისთვის ძალიან საინტერესო თემა, რას აქცევენ ყურადღებას ის ადამიანები, ვისაც სურს ბინის შეძენა. ზოგადად მომხმარებლის ქცევა უძრავქონებასთან მიმართებაში არის საკმაოდ კომპლექსური. მით უმეტეს ამ სივრცეში წარმოდგენილი ხთუნდაც სიუჟეტიდან იკვეთება, რომ ორი პირდაპირ კონკურენტია წარმოდგენილი. ანუ ორ კომპანიას ქონდა ზუსტად ერთი და იგივე ლოკაციებზე თავიანთი პროდუქტები და ძალიან საინტერესო იყო და მომხმარებლისთვის კარგი, იმიტომ რომ მრავალფეროვნება აქვს, ხო? გარდა ამისა, მომხმარებელი ძალიან ბევრ ნიუანსს ითვალისწინებს. ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ ერთხელ დამტკიცა, რომ გაყიდვების მენეჯერის კომპეტენცია და ურთიერთობა კომუნიკაცია მომხმარებელთან არის ერთი ფაქტორი, რომელიც მომხმარებელს, ასე ვთქვათ, სტიმულირებას აძლევს მიიღოს ამა თუ იმ კომპანიის სასარგებლოდ, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება. გარდა ამისა, თვითონ მომხმარებლისთვისაც ახალია ეგ ინიციატივა. პარასკევს დღეს ძირითადად უფრო იყო დატვირთვა ვიზიტორების მხრიდან, უფრო საქმიანი შეთავაზებების კუთხით. ძალიან ბევრი უცხოელი ესტუმრა ღონისძიებას, იმიტომ რომ მათთვის ეს ჩვეულებრივი ამბავია და შეჩვეულები არიან. განსაკუთრებით პროფესიული დარგის წარმომადგენლები, რომლებიც უძრავი ქონების მიმართულებით აწარმოებენ ბიზნეს, იქნება ეს საინვესტიციო მიმართულებით თუ უშუალოდ საბროკერო მიმართულებით და ესე შემდეგ. ქართველი მომხმარებელი კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, შეეჩვევა ამ ინიციატივას და ყველაზე კარგი, ასე ვთქვათ, კმაყოფილება ჩვენ შორის, რამაც გამოიწვია ორგანიზატორებში, ჩვენ შედეგს ვსომავთ იმით, თუ რა შედეგი მიიღეს დეველოპერებმა. დაფიქსირდა სტიმულირება კომპანიებმა შეძლეს, რომ მნიშვნელოვანი ჯავშნები აეღოთ და გვაქვს ამისი დაახლოებით. დაახლოებითი სტატისტიკა ცოტა არ იყო რთული ამაზე ვილაპარაკო, თან თეო და ანი წარმოდგენილები არიან და თავად კონკრეტულ кейსებს თვითონვე განიხილავენ. ჩვენ კვირის ბოლოს შევაჯამებთ და დიდი სიამოვნებით მოგაწვით ამ ინფორმაციას. ანუ აპირებთ გამოაქვეყნოთ ეს ყველაფერი. კი, აუცილებლად, იმიტომ რომ ჯავშნები როცა ავიღეთ, უკვე აიღეს, უბრალოდ უკვე მნიშვნელოვანია, რომ სწორი თანმიმდევრული სტატისტიკაც ძალიან საინტერესო დარწმუნებული ეს არის ერთი და ორ დღიანი გადაწყვეტის ამბავი, მით უმეტეს როცა უძრავი ქონების შეძენაზე ვსაუბრობთ. კონკრეტულად
კონკრეტულ შემთხვევებზე მინდა შემიძლია კონკრეტულად თქვა ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც ერთადერთი შემთხვევა იყო საბროკერო კომპანია იყო წარმოდგენილი, დანარჩენ შემთხვევაში ზოგადად ერთადერთი კომპანია იყო, როგორც მონაწილე და უკვე საუბრისას პირდაპირ მიხარ 60 ახალი მომხმარებელი შეიძინა. დეველოპერულ კომპანიებს ბინის შეძენასთან დაკავშირებით საშუალოდ 10-დან 15 ჯავშნამდე თითქმის ყველას ჰქონდა. იდეაში ახლა ერთ-ერთი წაღამ ბრძანა კიდეც რომ ერთ-ერთი საუკეთესო შემფასებელი თავად მონაწილენი არიან. მე მიხარია რომ კომპანია ბინადარი კვლავ საქმიანი დილის სტუდიაშია. მიუსალმები კიდევ ერთხელ თეო გოგობერიშვილს, იგი კომერციული დირექტორი გახავთ ბინადარის, წარმატებებს გისურვებთ. მოვისმინე სიუჟეტიდან თქვენ ორი პროექტით იყავით წარმდგარი, აუცილებლად ამ პროექტებთან დაკავშირებითაც კითხავთ ისევე როგორც კომპანიის გეგმებზე და მიმდინარე პროექტებზე. მინდა არეას შეფასება გთხოვოთ. ანუ ეს მართლა სტარტაპ პროექტი იყო, რამდენად შედგა იგი თქვენთვის, როგორც ბაზრის მონაწილისთვის და როგორც მოთამაშისთვის და რა შეფასებას მისცემთ ამ ღონისძიებას? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. ეს გამოფენა, უძრავი ქონების გამოფენა ბინადარისთვის არ იყო პირველი გამოფენა. ჩვენ წინა წელს მივიღეთ ოქტომბერში ბაქოში საერთაშორისო გამოფენაზე, უძრავი ქონების გამოფენაზე მონაწილეობა ექსპოზე ბაქო და იქ საკმაოდ უფრო მასშტაბური პროექტები იყო წარმოდგენილი, უფრო გრანდიოზული ფორმებში იყო თითოეული კომპანია წარმოდგენილი, თუმცა მინდა ეს ბაქოში ხდებოდა. დიახ, ჩვენც წარმოდგენილი ვიყავით ორი პროექტით. ერთი მათ შორის უკვე დასრულდა ცაგარელი, რომელიც თქვენს ეთერში უკვე გახსნაზე ვიყავი სტუმრად და ამ კონკრეტულ გამოფენაზე ჩვენ უფრო სხვანაირად მივდექით აი ამ არეა ექსპოს გამოფენაზე და ვთვლით რომ ეს უფრო მნიშვნელოვანი გამოფენა იყო, ვინაიდან აქ ქართულ დეველოპერებს მეტი პასუხისგებლობა და ვალდებულება აკისრია თითოეული მომხმარებლის მიმართ, ვინაიდან ჩემის აზრით ქვეყანაში არსებულმა დეველოპერებმა თავი უნდა გამოიჩინონ კონკრეტულად საკუთარ მომხმარებლის წინაშე, ვიდრე საზღვარგარეთ გაიტანოს საკუთარი პროექტები. ამ თვალსაზრისით მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო არეა ჯგუფს, ვინაიდან ისინი იყვნენ პირველი პიონერები, ასე ვთქვათ, რომლებმაც საქართველოს ბაზარზე ესეთი პირველი საერთო დეველოპერების გამოფენა გამართეს და უნდა აღვნიშნო ისიც, რომ ეს მომხმარებლისთვის იყო პირველ რიგში გამიზნული, ვინაიდან მათ საშუალება ჰქონდათ ჯანსაღ კონკურენციის ფარგლებში აერჩიათ ესა თუ ის პროექტი და ჩვენ რა თქმა უნდა როგორც ყველა დეველოპერი ვინც იქ იყო წარმოდგენილი არ შეუშვინდით და პირიქით მოხარულები ვიყავით აი ესეთ სიტუაციაში გვემუშავა და წარგვედგინა ჩვენი პროექტები. ბინადარისთვის შემთხვევაში აი იგივე არეა ჯგუფის აი ნინოს ნარატივი რო გავაგრძელოთ, გულისხმობ იმას, რომ აი მაგალითად არეა ჯგუფისგან ჩვენ კონკრეტული სტატისტიკა, ერთგვარი რაპორტი, შედეგებთან დაკავშირებით კვირის ბოლოს გვექნება კომპანიამ როდის უნდა იგრძნოს შედეგები, ანუ მიღმა, რა ვთქვა, ანუ awareness-ის და იმ თემებისა, რასაც მუდმივად ამ ტიპის ღონისძიებები ემსახურება, რაც არ უნდა ძლიერი იყოს კომპანია, ამ ტიპის ღონისძიებებში მონაწილეობა მნიშვნელოვანია. პირველ რიგში ესეთი ტიპის უძრავი ქონების გამოფენა ხელს უწყობს კომპანიებს წარადგინონ თავიანთი პროექტები, თვალსაჩინო იყოს მომხმარებლისთვის მათი თითოეული მინუსი თუ პლუსი და ასე ვთქვათ პრიორიტეტები და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ეს გამოფენა ხელს უწყობს ცნობადობის ამაღლებაში. შეიძლება მომხმარებელმა ესა თუ ის კომპანია იცოდეს, თუმცა შენ არ გიცნობდეს და უშუალო კავშირი დაამყაროს შენთან. რაც შეეხება ლიდებს, ანუ იმ კონტაქტებს, რომლებიც ჩვენ აი ამ სამი დღის განმავლობაში ავიღეთ, საკმაოდ ბევრია. მე პირადად სასიამოვნოდ გაოცებული ვარ იმითი, რომ მე უფრო მეგონა, რომ ჩვენი გუნდი უფრო მზად იყო აი უძრავი ქონების სააგენტოს წარმომადგენლებისთვის, შეთავაზებებისთვის, თუმცა კიდევ განმეორდები, სასიამოვნოდ გაოცებული ვარ, როდესაც შაბათ-კვირას დიდი ნაკადი მოაწყდა, აი ახლად შექმნილი ოჯახების წყვილები მოდიოდნენ, რომლებიც დაინტერესებული იყვნენ, ანუ უშუალოდ მომხმარებელი ნაკადი
ხარი წამოვიდა შაბათ-კვირის მანძილზე და ჩვენ რამოდენიმე მათგანს უკვე ჩვენს ბინადარს შეგვიძლია მადლობა გადაუხადოთ, რომ არჩევანი ჩვენსაზე შეაჩერა და გვაქვს ასევე უამრავი ჯავშანი, საკმაოდ ბევრი, მინდა მადლობა გადაუხადოთ. თქვენ პროექტებთან დაკავშირებით, თქვენ ორი პროექტით იყავით სამსგარი. ერთი იყო მიმდინარე პროექტი, რომელიც სექტემბერში დავიწყოთ ბინადარი ჟვანიაზე, კეკელიძის ბოლოს არის უშუალოდ ჟვანია 3 ნომერში, იქ უკვე 3 სართული გვაქვს აშენებული და ეს გამოფენა იმით იყო კიდევ საინტერესო ჩვენთვის, რომ სულ ახალი პროექტი წარვდექით ბინადარი ლისზე, რომელიც სამშენებლო სამუშაოების აი წუთი-წუთზე მიმდინარეობს და ჯერ დაწყებულიც არ არის, მხოლოდ წინასწარი სამუშაოები სრულდება და აპრილში დაიწყება აღდგომების შემდგომ ეს მისი მშენებლობა და ეს პროექტი იმდენად დაინტერესება პოვა ამ პროექტმა, რომ აი საკმაოდ გაკურებულები ვიყავით. ეს არის ეკოპროექტი. იმედია ეს ის ლისი არ არის, ჩვენ არ გვეხება, ანუ ჩვენ ჩვეულებრივ არა, ეს ის ლისი არ არის. ანუ ჩვენ არანაირი შეფერხება არ აგვაქვს და ეკოცხოვრება საკმაოდ პრიორიტეტს ვანიჭებთ. წარმატებები ბინადარს და მის მობინადრეებს. Ani ლურსმანაშვილთან გადავდივართ, იგი MBG Development-ის და გაყიდვების მენეჯერია. აბლაბუდასავით რომ ხართ მოდებული ძირითადად ისეთ ლოკაციებს, ყველას რო თვალში ხდება, გითხარით, რა შტაბ-ჭრილება დატოვა ახლა არეას ამ ღონისძიებამ და კომპანიაზე, ani როგორ აისახა, ანუ მსგავსად თეოსი, შეგიძლია თუ არა რაიმე უკვე კონკრეტულ შედეგებზე ბრძანა. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მე ვთვლი, რომ საქართველოში ესეთი ტიპის ღონისძიებები ძალიან ხშირად უნდა ტარდებოდეს. იმიტომ რომ პირველ რიგში საზოგადოებისთვის ძალიან კარგია დღესდღეობით ამეთანხმებთ რომ საქართველოში არსებობს ძალიან მცირე დეველოპერული კომპანიები რომელთა საზოგადოების დაახლოებით 30%-მა ამ კომპანიების შესახებ ინფორმაცია არ იცის და მიეცა საშუალება რომ გაეცნოს პირადად კომუნიკაცია დაამყაროს დეველოპერულ კომპანიებთან და მიიღოს ამომწურავი ინფორმაცია დეველოპერებისგან რაც შეეხება თვითონ შედეგს მოლოდინს გადააჭარბა მინდა ვთქვა იმიტომ რომ გუშინ დაახლოებით რაც დავიმახსოვრე 10 ზარი განხორციელდა უშუალოდ გამოფენიდან კვირა დღეს კი შაბათს და კვირას მაგრამ გუშინ ძალიან ბევრი ზარი იყო შემოვიდა ძალიან ბევრი ზარი უშუალოდ გამოფენიდან წავიდნენ ობიექტზე სანახავ და იქიდან მირეკავდნენ ძალიან ბევრი დაინტერესება წამოვიდა ჯავშნებიც არის უკვე ჯავშნები ძალიან ბევრია კი რამ ხა 4 შაბათს მაქვს შეხვედრები მომხმარებელთან რომელიც ჩვენი ერთ-ერთი პროექტით დაინტერესდა უკვე და გეგმები აი ეს ძირითადი ინტერესი და კითხვები რომელიც ამ პროექტების მიმართ ურსებთ მით უმეტეს როცა გვერდით შეუძლიათ როგორც უკვე აღენიშნე იმავე ლოკაციაზე სხვა ალტერნატივა განეხილონ აი რას ანიჭებენ უპირატესობას რის მიმართ უჩნდებათ ინტერესი მომხმარებლებს დიახ გეტყვით ანუ ძალიან დიდი არჩევანი იყო ანუ კომპანიები დეველოპერული სამშენებლოც ერთი და იგივე ლოკაციებზე რომ მიმდინარეობს მშენებლობა მაგრამ ძირითადად ალბათ ხარისხს და ფასს უყურებენ პირველ რიგში ფასს თავი განსაზღვრელი მაინც აქვს თუ არა მნიშვნელობა პროექტის არსებულ მდგომარეობას ანუ რამდენად გრძელვადიანად ხდება ინვესტიციის გაკეთება ანუ იმ წუთას ჭირდებათ ბინა რომელიც დასრულებულ თქვა უკვე კორპუსში ჭირდებათ მოწყობაზე გადასვლა შესაძლოა გარემონტებული ბინის ყიდვა თუ იცით როგორ არის ანუ იყო მოთხოვნები დასრულებულ პროექტებზე ძალიან დიდი ინტერესი წამოვიდა ჩვენ სწავლზექით ორი პროექტით ერთი კონა დასრულებული მეორე მიმდინარეა და ორივეზე იყო მოთხოვნა ორივეზე. დიახ, კი. კარგი, რას გვიტყვით კომპანიის პროექტებზე? ანუ რა გეგმებია კიდე pipeline-ში, რა საინვესტიციო მიმართულებით ვითარდება MBG Development-ი? არის თუ არა ის რისი თქმაც დღეს საქმიანი დილიდან შეიძლება არეა ექსპოს მიღმა რაღაც ცხადია ცოტა რაღაცა ვესტები ნინო შევეცილა ექსკლუზივებში. დიახ, გეტყვით, ანუ დღესდღეობით გვაქვს ორი მიმდინარე პროექტი, ლოკაციები არის დიდიღობში და დიღმის მასივში. ახლო მომავალში იგეგმება ორი პროექტი, დღეს ერთი არის ნუცუბიძეზე და მეორე ავლაბარში. ავლაბრის პროექტთან დაკავშირებით რაც შემიძლია ვთქვა, დღესდღეობით მიმდინარეობს მოლაპარაკება ერთ-ერთ საერთაშორისო ბრენდთან. ეს არის საინვესტიციო პროექტი. ძალიან დიდი მოთხოვნა წამოვიდა ავლაბრის პროექტზე არეა ექსპოდან. ნინოსთან ერთად გავაკეთე ერთი ჯავშანი, უკვე ახლო მომავალში დავიწყებ ჯავშნებს, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი მოთხოვნაა. ეს პროექტი რომელიც ჯერ დაწყებული არ ჯერ დაწყებული არ არის, მოლაპარაკება მიმდინარეობს ერთ-ერთ საერთაშორისო უცხოურ ბრენდთან. წარმატებები მინდა თქვენს გისურვ. ნინო, არ ვიცი, ხვალ კი უკაცრავად კვირის ბოლოს რის რაპორტს აპირებს საზოგადოების წინაშე. საუკეთესო ანარეკლი ამ ყველაფრისა არის თავად მონაწილეები. ამ შემთხვევაში ჩვენ მხოლოდ ორი კომპანია მოვიწვიეთ ამ სტუდიაში.
სულ რომ მოვინდომო კიდე 2-3 დავატიოთ ამ მაგიდასთან სტუდიიდან გამომდინარე მონაგარი მნიშვნელოვანია და სერიოზულია. აბსოლუტურად. ჩვენი ამან უნდა გააქარწყოს თქვენი დაღლა და დილით ადრე ნორმალურად. ხო, დაღლა და ზოგადად როცა საქმეს ასე თქვა ყოველთვის მომბ სიყვარულით აკეთებ და ენთუზიაზმი გაქვს დიდი დაღლა არაფერია. შეიძლება კი, ჩვენ ვამბობთ რომ შედგა. ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი გამოცდილება იყო იმყოფ და შემდგომში უკვე რასაკვირველია ცოტა უფრო სხვა ფორმატით წარიმართება, კიდე უფრო მეტ კომპონენტებს დავამატებთ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო მომხმარებლისთვის მარკეტერის მიერ ორგანიზებული თოქების სერია, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო და უკაცრავად სასარგებლო რჩევები მიიღეს. იმიტომ რომ უძრავი ქონების ბაზარი ეს ბაზარია, სადაც ასე ვთქვათ, მომხმარებელსაც სჭირდება სრულფასოვანი ინფორმირება და ერთგვარი ასე ვთქვათ განათლება, იმისთვის რომ სწორი არჩევანი გააკეთოს. ასევე დეველოპერულ კომპანიებსაც რა თქმა უნდა ჩართულ შუამავალ ასე ვთქვათ პირებს გულისხმობ იმ კომპანიებს, რომლებიც კონსულტაციას უწევენ უძრავი ქონების წარმომადგენლებს, მათი როლიც, ანუ ჩვენი როლიც ძალიან დიდია ბაზრის დახვეწაში. ყოველთვის მომხრე ვარ პარტნიორული ურთიერთობების და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი პარტნიორების ხარდაჭერა. სწორედ მათი გვერდში დგომით განხორციელდა ეს ღონისძიება ესეთ საინტერესო ფორმატით. შესაბამისად მომავალში კიდევ უფრო დიდი გეგმებით ასე ვთქვათ დავბრუნდებით. სანამ 2019 ექსპოში ერთ კითხვასაც დავსვამ. თქვენ თქვით რომ ეს ექსპო იქნებოდა სასტარტო. რა საპირებთ უკვე დღეიდან მომდევნო დღეების განმავლობაში სანამ 2019 ექსპო შედგება? კი ბატონო, მაშინაც თქვით როგორც ესეთი, როდესაც პირველი გადაცემა გქონდა თქვენთან ერთად. რეალურად ჩვენი კომპანია მიზნად ისახავს მაქსიმალურად ხელი შეუწყოს საერთაშორისო სტანდარტების დანერგვას დეველოპერულ ბაზარზე, რაც ეხება მარკეტინგულ მიმართულებას და მომხმარებელთან ასე ვთქვათ კომუნიკაციის მიმართულებას. შესაბამისად ღონისძიების ეს ფორმატი იყო ერთ-ერთი პირველი თვალსაჩინო მაგალითი როგორ შეიძლება საერთაშორისო პრაქტიკა ადგილობრივ ბაზარზე გადმოვიტანოთ. შემდგომში რასაკვირველია ძალიან ბევრი ასე ვთქვათ გეგმები გვაქვს ჩვენ ძირითად მიმართულებას. ეხლა უკვე ისევ მარკეტინგული საკონსულტაციო მიმართულებით და გაყიდვების აუთსორსინგით ეგრეთ წოდებული ვაგრძელებთ. ჩვენთვისაც საინტერესო იყო ეს ღონისძიება, რომ პირდაპირ დაგვიკავშირდნენ ბრიტანეთიდან საკმაოდ საინტერესო პარტნიორები ჩამოვიდნენ ადგილზე გავიცანით ისრაელიდან, დუბაიდან. ეხლა უკვე ვიზრუნოთ ცოტა უფრო საერთაშორისო ასე ვთქვათ გაფართოებაზე თვითონ კომპანიის მხრიდან და რაც ყველაზე მეტად ჩვენთვის ძვირფასი და ჩვენი კომპანიისთვის ღირებულია არის ის ურთიერთობა დეველოპერებთან, რომელიც შედგა ასე ვთქვათ თანამშრომლობა ზოგადად ბაზრის მომხმარებლის სასარგებლო და ბიზნესის სასარგებლოდ გაუმჯობესების მიზნით. ნინო, წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა. გაიცნო კიდევ ბევრჯერ შევხვდებით. ინო ჯინჯოლოვა საუბრობდა, იგი არეა ჯგუფის მმართველი პარტნიორია. ჩვენთან ერთად იყო თეო გოგობერაშვილი, იგი ბინადარის კომერციული დირექტორია. მადლობა მობრძანებისთვის და მადლობა სტუმრობისთვის, ასევე ანილ ურსმანაშვილს, Sandwich Development-ის გაყიდვების მენეჯერს. მე წარმატებებს გისურვებთ, მინდა გისურვოთ, რომ ააშენოთ ბევრი ხარისხიანი გემოვნებიანი, აი ესეთი როგორც ამ ქალაქს და ქვეყანას უხდება, იმიტომ რომ ამას მე ჯაჭვური რეაქციით ძალიან ბევრი საინტერესო ბიზნესის განვითარება მოსდევს.